აგადვინდა რესტორანში და მე არა მაქვს ფულები. დიაბეტის გულები და ლამაზანზე მე მუშაობ ზაბრავკაზე და მითხეს მაგრად თოსომთაში. მაგრად მინდა რესტორანში და რესტორანში და რესტორანში. მაგრად მინდა რესტორანში და მე არა მაქვს ფულები. დიაბეტის გულები. კი არა და აუ ამა აი ტოქში რა ვინ ეწება ეგ ბავშვის ყველა ბავშვის 150 ბავშვი ან უფრო დაკარგა არა სტაფიანად რა სტაფიანად უნდა მოგულოცან თავისუფლების მოპოვება რადგან გავიპარე და ეხა სახლში არ ვამდი აკა გარეთო რა მაგარია მე და ნაში ნაში ხალხო ამ ციხე შემოვიდა ეს არის ყველაზე ესა იდუმალი და საშიში ადგილი რა პარკი და ნაირი პარკი ას კარგი ასე ეს როცა ბაი ხო რა ეგ თავი რა ასეთია კურდი კაცის ბედი ფაჭერაკი უკან დასდევს მუდამ Bus stop is gone. Zarvarda gogiandes. Kho ra. Zan zan. Chamasta munda mi. Chamasta munda mi vqonats sakhis. Ro vidivart ara. Kho zangebi, zangebi da fikses, zangebi. Zangebi. Es ari zangebi. Hello. Hey. Zangebi. Zangebi. Ra bemiar. Qri ad. Rasishos ar dado. Ai ra tki. Ad zangebi qria ra. Rasisto shena. Oh my god. Oh, McDonald's-ში ხარ შევიდე? ვაი. იმოდები დაზანი. ვაი, დაზანი დაგვაყარა ყველაფერი. Oh, McDonald's-ში არ გინდა? საბათო, წავედი რა. რა McDonald's-ში იგი ხვარ? Hi. აბრილია, ხო? მე. საბუეში და მოსაბუეში. საბუეში. საბუეში. საბუეში სად არის? იქი, ქვევით. ა ვესკიუში ხარ ხოთი? თბილისში ძვირია. წავედი ვესკიუში. ა ვესკიუში წავედი. რაი ბიჭო? ა დღეს იყავი რა მაგარი. ხო, ვაიმე. არა, ვესკი ბავშვებო, ვესკი. ხოვით მართა. ა მე და ვესკი. მე და ნინა, იმენა აი. მე და იო. შენ და ნინა. ა მე და ნინა. უკვე შეგერევაშია. უგარი ესა, ლოკი მობაილს აცან. ლიკა, ლიკა, ლიკა. ლიკა მობაილ. და ჩვენ ვიყიდეთ ინგლისური ტელეფონები. აი ეს. ინგლისური. ტიტი, ტიტი, ტიტი. აი ბოდი ამას გადავღეთ, რას და დავაჭიროთ ტიტი რომ ეს. აი მეტი საათი რომ. ესე აქ დააჭერ ტიტს. გამოგცემ. მაგრამ ისე სანამ ის ეკა რა ინთება მწვანე რა. მაშინ უნდა ელოდო. აკ არ გადახვალ. გასაკეთებს სამი ძო ეს უსაგები. აი, ამაზე. ჩვენ ნამდვილი ქართველებია. და ჩავდივარ. აუ. ნამდვილ ქართველებს გაუმარ. გაუმარ ძლა კიდევაც. ძლათ. აუ, სამი ნომერი საჭიროა, გამაგებია. თორე საშუე წავა. ვერ ვიცი, გადაუხე. ადამიანის შავებში გასულს. მე ძალიან მომწონს. მე ძალიან იგივე ნორმალურია. ეგო ჩემს ცუდი არის, ჩემს ცუდი იქნება. აა?
ადგილის განათება მინდა. სანო. ვაიმე თვალები. ეგ არის თამალორი. ვაიმე თვალები. აგრესიტეთ ხოლმე. ბაგარის ფერია. შუტო რობოტარა. და შუტო რობოტარა. დაწესდი ჩემი რა. ანა ხედა. დამანა. აჰა. სერიოზული ფოტო მაგა. ჩემი კიდე გადავიღოთ რა. მიდი კიდე. მოდი ქაცმოდით რა. მაიცა? განაცდა. დაი. მეც მინდა. მოდი, ყველა მე. აუ, ფალებინაჩე. დაი, კაცო, იქნებ აქ სიგნალია და იქ. კაცო, და ხტიმ მე. არა, კაი. კაია. სუკა მამაჩემი ვარ. დახუჭური. ნატალი. კაი, მეც მინდა ახალი. მოდი მე გადავა. მოდი დადე. ვიღასას ყლა. ჯამას მიშვილი სად არის? ჯამას მიშვილი სად არის? ხარ ახდება. აი. გამოვიდე ჩემი მასი ვარი. ჩემალა ბიძიას გავუმარ? ჯო, გუჩა გურია. გაძებ. იღებ ხა ეგრე? ვიღებ კი. აი, კონტინენტ. ხა. ვახმოთ. წიმაში? წიმაში? თბილა ჩაცმულები? მონტაჟი რა, ასე. თბილა ჩაცმულები. გრინდები და კარხასიაზე აი არ შეიძლება რომ ვიყავ ხა როგორ იღებს სახელი მანდა სულ მოერე ტიპი არა აი ძიარ ხარ სულ აძველია სული ნა ეს უკეთეა მჰმ შეხამო მომ ჯამ ანა ზე მაგარი აღარა მჰმ დაღაც პანდი და ისინი სახალი ეგრევე ხდები ო, ძულია, რა მინდა ყადა დედა საკი. ძულია, ინი გამეყიდა. კაი, კაცო, ნახინი ხო? ძულია, ჩემს ახლა ნაყის პატარა როიგო, ძულია. აჰა, ძულია. 14 წამდე აბჭამდე ნაყის. ძულია. მე 2 წამდე აბჭამდე. No, no, por favor. ეხლა გიძებ ნაყის, აი ყველა ნაის ჭამ საერთოდ. შენ თვარს. ძღალი ნაგენი აგიჭამე? მმ. აგიჭამე. აუ, ბაქს უჩი მე და დავითავაპირებით შეცვას არის. დავითას იმას ეძახი? შეფს დავიშენი დავითა ბიჭო აბა ვინა შეფი ბიძია თუ დავიშაი არ მე მომა მე რა ო მაგა მე ვასწრე რა გიჭი ბები დავჭა ფორტენსა ბაშკოთა რაღაცა ძმაო ჩემთან მოდის და აი აი ცეგური გარეგნობა გაქვს აი მინდა რომ რაღაცით გაგაკეთო აი კარტოფილში გამოგთავო რაღაც და კომპლიმენტს და მიიღო ვიღაცა ჩემი კარტოფილი. აი, შეჭვა თუ უნდა? აა, მე დავიკარგებია.
ისე. გაგაცილებ. Ну, я же говорю, что упоро. А ещё я могу. А кисер кисер. Просто ему айё. А то фай. Коле это айё. Мне эскимо мина, эскимо кия. Вали, это лоло мина мисме. Эс лолоа? Угу. Так лоло кия марцо кнапен. Хоу, мне цегрови. Хоу, мне. А то я лолоа, вер гавиге. Мальзия. Сория. А ну это лолоа, мара. Чотиани. Сахиш вари. ენონის ხედეთ რა ჩაიქერ. აა გაყენული იყო ენი. ნიშნული. მჰმ. მე დიდი რა. ლოლ ფორმისა. ზერო არა. ასეთი ნდება. საპენდრო. მე ზღა შენსაც მინცა. იყავი იქონდეს. დავაჭერ ახლა ზუმი. უუ. 15 წამი ნაჭამ, იმიტომ ძვირი იყო. ეს ტრიბავში მაგრამ და სენდვიჩი პირველად წელს შევჭამე. ჩემ 37 წელს. აუ, ეს ვირია. 50 ის ესე. აუ, მას ამოვიჭრი თორე გამწყდება. კაი, ვასტოპე. 800-იან ოჯახში რო ახლა სულ მოიტანო. ეგეც გადაიღე. კამია. არა, უნდა გადაგეღო და აი ხავას და საინტერესო არაფერი აღარ თქვა რა. ყველა ჯემალაბი ძე ხوار იქნება. გოჩა! გადაიღე. ისა გამოწი. გადაგიღო თავის დროზე ხა. ჩვენ ნაკერი და თავის დროზე ცოტა მე უნდა გადაგიღო. აა ხო ხო ზალო. მაგა თუკეთა მარტო ის არის ცინი. ვეჩანასია. სერიოზულად მომდა ვიდეო. ვენი გწუხება. მაგა იდიოტი. აჰა. ვენა. მან დაწესა და შეიძლება. და აღორნე და მოიწე. ეგუ. მე ეცა. და მე რა მეტყვი. ელა. ესკიმო ორი ლოგო. ორი ლოგო ერთი. ამის ესკიმო და ეს მეხუთე ასმეცა. აბა დაითვალე კიდე ერთხო. ესე იგი. ერთი ესკიმო, ორი ლოლო, ერთი კობერჟეს შოუჭმელი, ესკიმო და ესეც ესკიმო. კაბილზე მშვენი, ზა პროსტა. სივი და კაბილი ჯოლი, ზა. სივი ნაკინი კაბილზე მისწერება. ო, თბილი ნაკინი არა. დიდი არ ვარ გა. სამი ბოლო რეისი. აი ახლა ჩაბილზე. სანდო ახალო. Гай хотят Марс, мам, пусти. Марс. What the hell? А. Ано. Ано, пикрови, эйро дроу იქნება Марс. Эйро дроу იქნება. Дай кидай. Эсе ро идти ви кё Марс хни. Ару ти скардели да мене веже. Саба, саба, саба. Саба. Куамашо гавета, ეს ასო. მე მე მე. და ე. კაცი, დიდიას და. შენ დიდიმე ყავა ფურთი. ჩა? შენ დიდკას გადაუ. აა. სიას დიდკა. და რა შოუ ჭყლუპუნებს ხო? ჭყლუპუნებს. მომეთი ალონგებს. აუ, ვაშლი უკანონდა, აი მე. ვაშლი მინდა და ყოლა. ეი, სიურტი აგეთ კონ. ჰა? ალბათ. ჩალოყვანია. მაგობა ნატო. ხომ ძროა გაგა. რატო არ გუნდა? ვაშალია. ვაშალია დაიმიტო. ეტამოდი. არ უთხეთ ეცხრება. არ უთხეთ ეცხრება. შენ ნიკები და არ გამოვიდა.